საქმე საღამოს ვაგრძელებთ მაღალ მოდაზე საუბრით და ერთ-ერთი კომპანია, რომელსაც არასახარბიელო შედეგები აქვს, ეს არის გერმანული Hugo Boss-ი, რომლის აქციების ღირებულება 24 საათში თითქმის 10%-ით აუგვა შემცირებული, ხოლო წლის დასაწყისიდან დღემდე ვარდნა შეადგენს 53%-ს, რაც საფონდო ბირჟაზე მიმდინარე წელს დაფიქსირებული ერთ-ერთი ყველაზე ცუდი შედეგია, რომელიც მსხვილ კომპანიას დაუფიქსირებია. თავად Hugo Boss-ის დაღმასვლა არის განპირობებული შემოსავლებთან დაკავშირებით პროგნოზის გაუარესებით. ახლა უკვე კომპანიაში მოელიან, რომ მიმდინარე წელს შემოსავალი იქნება 4 მილიარდ 730 მილიონი დოლარის ფარგლებში, რაც ანალიტიკოსების პროგნოზზე უარეს შედეგია. ეს კი, რა თქმა უნდა, აქციების კლებას იწვევს. თავად მოთხოვნის შემცირება კი თავისი არსით არის განპირობებული შენს მიერ ნახსენები გეოპოლიტიკური და მაკროეკონომიკური ფაქტორები და მათ შორის იმითი, რომ ჩინეთის ბაზარზე ახლა უკვე ფუფუნების საგნებს ისე აქტიურად აღარ ყიდულობენ, როგორც წარსულში. ხო, საფონდო ბირჟებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო სიახლე ვრცელდება რუსეთიდან, უბრალოდ სავალუტო ბირჟებთან დაკავშირებით, რადგან რუსეთის საფონდო ბირჟა, უბრალოდ მოსკოვის ცენტრალურმა ბანკმა, რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა გადაწყვიტა, რომ სავალუტო ბირჟაზე რა ფასიც დადგება დღის განმავლობაში, ეს ფასი ოფიციალური აღარ გაასაჯაროს. რაც ნიშნავს, რომ მოკლედ როგორც ეროვნული ბანკი ჩვენი ქართული ასაჯაროებს ხოლმე ყოველი დღის ბოლოს 5 საათზე, თუ რა შედეგი დადგა სხვადასხვა ვალუტებთან მიმართებით ლარის კუთხით, აი ამ ინფორმაციას ცენტრალური ბანკი რუსეთსა აღარ გაასაჯაროებს. ეს ვრცელდება დოლარზე, ევროზე, სტერლინგზე, იუანზე და სხვა ძირითად ვალუტებთან მიმართებითაც. როგორც უცხებაში განმარტავენ, მიზანი არის ის, რომ მოკლედ ნაკლები ინფორმაცია გასცეს ცენტრალურმა ბანკმა, რათა ნაკლები ინფორმაცია მიიღონ დასავლურმა სახელმწიფოებმა, რომლებიც მოგვიანებით სხვადასხვა ინფორმაციის საფუძველზე სანქციებს უწესებენ რუსეთს. ანუ მარტივად რომ ვთქვა, თუ ოფიციალური არ გასაჯაროდა ოფიციალური სტატისტიკა, შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად გაუჭირდება ევროკავშირს ან ამერიკის შეერთებულ შტატებს გაიგოს, რა ხდება რუსეთში. ეს ხადია, ასე არ არის, რადგან ოფიციალური სტატისტიკის გარდა სხვა სტატისტიკასაც ეყრდნობა ნებისმიერი საგანმოაზრონ ქვეყანა, მაგრამ მიუხედავად ამისა, გარკვეულწილად პოლიტიკური ჟესტიც არის და შეიძლება შეუქმნას დაბრკოლება დასავლურ სახელმწიფოებს. რუსეთთან კავშირებით კიდევ ერთი სიახლე გვაქვს, ეს უკავშირდება რუსეთში დაფუძნებულ ერთ-ერთ ტექნოლოგიურ გიგანტს იანდექსს, რომელსაც ხშირად მოიხსენებენ რუსულ Google-ად. იანდექსი მოიხსენებათ ბოლო წლების განმავლობაში გაიყო, ჩამოყალიბდა ორ კომპანიად, ერთი არის რუსული იანდექსი და მეორე არის ჰოლანდიაში დაფუძნებული იანდექს NV, რომელთაც სხვადასხვა ინვესტორები და მართველები ყავთ. იანდექს NV-მ დაასრულა რუსეთიდან დეინვესტირების პროცესი, ანუ რუსული აქტივების სრულად გაასხვისა რუსი ბიზნესმენების კონსორციუმზე, რომლებმაც ამ აქტივების სანაცვლოდ გადაიხადეს 5 მილიარდ 400 მილიონი დოლარი. ახლა უკვე შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ იანდექს NV ფაქტობრივად აღარ ფლობს რუსეთში არანაირი სახის არც აქტივს, არც ბიზნესს. ეს არის სრული გამოსვლა ევროპული კომპანიისა რუსული კომპანიიდან, თუმცა სახელი იანდექსი მაინც რჩება და შესაძლოა, რა თქმა უნდა, დროებით, მაგრამ შესაძლოა ამან გარკვეული დაბნეულობა გამოიწვიოს, თუმცა ახლა უკვე იანდექსი არის ორი დამოუკიდებელი სუბიექტი, მათი ერთმანეთში აღრევა უბრალოდ არ შეიძლება. თავად ეს დეინვესტირება არის განპირობებული, რა თქმა უნდა, რუსეთ-უკრაინის ომით და მას შემდეგ შეცვლილი გეოპოლიტიკური ვითარებით, რა თქმა უნდა, ჰოლანდიურ კომპანიას უკვე აღარ სურს რუსეთში არსებული აქტივების შენახვა და ამ აქტივებს შორის ხელშორის ძალიან ბევრი ბიზნესია, მათ შორის მთავარი არის, რა თქმა უნდა, საძიებო სისტემა, რომელიც, როგორც გითხარით, რუსეთში არის Google-ის კონკურენტი. ხო, და თავ საინტერესო კომპანია თავისი არსით იანდექსი, რადგან ის თვითმართვა ტექნოლოგიაზეც მუშაობს, ძალიან ბევრ რეალურად ისეთ კომპანიას ავითარებს, როგორიც არის მათ შორის სილიკონის ველზე. კიდევ ერთ სიახლე უკავშირდება მსგავსი ტექნოლოგიური Google-ს, რომელიც ერთ-ერთი უდიდესი კომპანია პლანეტაზე და რომ შემოხსენებული საძიებო სისტემის ყველაზე დიდი საძიებო სისტემის პლანეტაზე არის მფლობელი. Google-მა გადაწყვიტა, რომ 23 მილიარდ დოლარად შეიძინოს ტექნოლოგიური სტარტაპი Visi. ეს სტარტაპია ყველანაირი გაგებით, ეს კომპანია სულ რაღაც 4 წლისა დაფუძნებულია ნიუ-იორკში, მაგრამ მიუხედავად ამისა მიიქცია Google-ის ყურადღება იმ სერვისით, რომელსაც ის სთავაზობს. ეს არის კიბერუსაფრთხოების კომპანია, რომელიც cloud სერვისების კომპანიებს ეხმარება. ესენი არიან AWS-ი, Google-ი, Microsoft-ი და სხვა მსგავსი კომპანიები და მათ ეხმარება გამართვაში ყველა ამ პროცესისა და მოკლედ იმდენად საინტერესო გახდა Google-ისთვის, რომ მან გადაწყვიტა და შეიძინა, რაც სხვა შორის ამ მიმართულებით ყველაზე დიდი გარიგებაა, რომელიც Google-ს ოდესმე გაუკეთებია კიბერ მიმართულებით, რაც ასევე თავისი არსით საინტერესო აქტორი.